ყველას მოგესალმებით, თქვენ ხართ YouTube არხზე ირაკლი გელაშვილი საქართველო. გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი, ეს მე ძალიან დამეხმარება. აი გულით გამიხარებთ რა. ჩემი საახალწლო საჩუქარი ეს იქნება თქვენსგან რა. 50 გამომწერამდე ავიდეთ, ერთი გამომწვერი ღევაკლი. გთხოვთ ვინმე დამასუბსქრაიბეთ რა. ერთი კაცი რა გთხოვთ. კარგით. რატო გადავიღე ეს ვიდეო? ანუ დღეს კიდე გვექნება მე ჩვენ ვიდეო რა, იმაზე. თქვენ გექნება დღეს ვიდეო საღამოს, რო შეგხვდებით რა, იმინა რომ 12 საათი რო იქნება ზუსტად, იმინა გადავიღებ, ანუ ერთი წუთი რო დარჩება გადავიღებ ვიდეოს და მერე ახალ წელს ვიზეიმებთ ერთად რა. ხო და კარგით, ეხა რატო გადავიღე? ანუ აი ეს ვიდეო ეხა და კიდე გაჩვენებთ ქობულეთში რა მოხდა, ანუ ჯორჯიან ჰოთელ ფალასში და კიდე რაღაცეები რა. ანუ 30 დეკემბერს კვარაცხელია ოფიციალურად გახდა საქართველოს მოთამაშე წლის, მან ძალიან კაი სეზონი გაატარა პარი სენ-ჟერმენთან. მოიგო კუპ დე ფრანსის საფრანგეთის სუპერთასი, კიდე მოიგო საფრანგეთის სუპერთასი, კიდე მოიგო ჩემპიონთა ლიგა, კიდე მოიგო სუპერკაპი, ინტერკონტინენტალ კაპი და ბევრი რაღაცეები, მაგანაც კარგად ითამაშა და საქართველოს მოთამაშე წლის გახდა. კვარას ვულოცავ ამ გამარჯვებას და ჩვენც ქართველებს, ნუ ვინც კვარას ფანობს, იმედია კიდე უფრო დამაჯერებლად მოიგებს შემდეგში. კარგით. გემშვიდობებით ხალხნო, გთხოვთ გამომიწერეთ 50 გამომწერამდე, სულ ცოტა გვაკლია. კარგით, აბა, ადიოს.